მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ტარო ჩერის არხი. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ესეთი დადებითი და თბილი კომენტარები არ დაიშურეთ ჩემთვის და მათაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, ვინც ჩემს ვიდეოებს უყურებს და მოიწონებს. პირადი კონსულტაციისთვის თუ ვინმეს დაგაინტერესდებათ, ამ ვიდეოს აღწერაში დავდებ ჩემს ნომერს და თხოვნა მექნება თქვენს მეგობრებს, რომ გაუზიაროთ ჩემი ვიდეოები. ახლა დღეს მოდით შევეკითხოთ ტაროს, რას გიმალავთ? აი, რა საიდუმლო აქვს თქვენს ჩაფიქრებულ ადამიანს თქვენთან მიმართებაში? ნახოთ. ჩვენ ხო ყველაფერი უნდა გავიგოთ და ყველაფერი ვიცოდეთ. რადგან მე უკვე უფრო მომარჯვებულები ვართ, უფრო გაფრთხილებულები ვართ და უფრო შვიდად ვართ. შევეკითხოთ ტაროს, რას გვიმალავს ჩაფიქრებული ადამიანი ჩვენ, პიროვნება, ჩვენი პარტნიორი, ასე ვთქვათ. რას გვიმალავს? ეს ამობრუნებული რატოა? რა არის აყრილი-დაყრილი კარტია? ხო. Queen of Cups. ой, ძალიან ისეთი თვითონაც გაურკვევლად არის რა. თვითონაც გაურკვევლად არის და უკვე იცით იმის თავიც არ აქვს, რომ რაღაცას თავი მოაბას ადამიანმა. პირველ რიგში ეგეთი ენერგიებია. ეხლა დავიწყოთ, რას არ გეუბნევათ. ორ ვარიანტს გავაჟღერებ. ან თქვენი ადამიანი გიმალავთ, რომ ვიღაცას ეტრფის, სამწუხაროდ ვიღაცას ეტრფის და ვისთანაც აი დიდი ხანია უკვე, ოღონდ პატარა პერიოდი კი არა, უკვე დიდი ხანია, რომ ესეთი პაუზა არის, ვერ გაგიგიათ რა უნდა, რატომ მიდის, რატომ მოდის აი ესეთი საქანელა ურთიერთობა რომ არის, ხო? იცოდეთ, რომ ეს ადამიანი გიმალავთ იმას, რომ სხვაზე არის შეყვარებული, რა ქნას მის ცხოვრებაში არსებობს ეს თასების დედოფალი და ასევე იმისგანაც არის გრძნობები თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის მიმართ და ვიცი რა არის ამ ურთიერთობიდან თქვენ კი ფიქრობთ, რომ პაუზა არის, მაგრამ გავიდა სინამდვილეში და თვითონ გამოსავალი გამონახა, რომ იცი რა არის, მოდი მე იმ ადამიანთან ერთად ვიქნები ეს პერიოდი, აი რაღაცა ზუსტად არ ამბობს რამდენი ხანი იქნება, იმიტომ რომ თვითონაც გაორებულია, თვითონაც ჯერ არ არის ჩამოყალიბებული, მაგრამ ამ პერიოდისთვის ვიღაცა არსებობს. მაგრამ თუ თქვენი ადამიანი ზუსტად იცით, რომ არც ცოლი ყავს, არც ვინმე არავინ არ ყავს, ხო? და უბრალოდ რაღაცა ცოტა ხლაფორთობს, ასე ვთქვათ, იცოდეთ, რომ უბრალოდ გამოსავალი გამონახა, აი თქვენ რო შეგინარჩუნოთ, ხო? ცოტა ისე თქვათ გაჩუმდა, ცოტა მიყუჩდა ადამიანი. ცოტა წყნარ ენერგიებში ურჩევნია, რომ თქვენთან ერთად რაღაცა მშვიდად იყოს. აი თუ შემოგთავაზat კიდე ამ პერიოდისთვის ის, რომ მოდი რა იცი, აი ხმაური არ გვინდა, ხალხი არ გვინდა და მე და შენ სადმე ვიყოთ რა, აი თუნდაც რაღაცა კაფეში დავსვათ, აი 1 საათი დავუშვათ ერთად გავატაროთ, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ხმაურით დაიღალა, იცით? აი ამდენი რაღაცა აყალმაყალით, აი ამდენი იმით დაიღალა ადამიანი და გამონახა ის გამოსავალი, რომ ცოტა ხანს თქვენთან ერთად განმარტოვდეს და დამშვიდდეს და იყოს წყნარად. ესეთი ორი ვარიანტი მინდა გავაჟღერო. ასევე რას გიმალავთ, რომ პრობლემის გადაჭრას კი ფიქრობს, აი რა პრობლემაც არის, ხო, ეს თქვენ უკეთ იცით, მაგრამ თქვენგან არ იცის პასუხი, აი პასუხი რა, როგორი რეაქცია გექნებათ, ზუსტად ვერ ხვდება ადამიანი მისი ქმედების შემდეგ თქვენ ეს როგორი რეაქცია გექნებათ, მოგეწონება თუ არ მოგეწონებათ, იმიტომ რომ თვითონ მზაობას გამოხატავს იმისას, რომ ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას, აი აბსოლუტურად უნდა რომ საერთოდ აი ყველაფერი ერთი ხელმოსმით მოაგვაროს რა და მაგრამ ვერ დგამს ნაბიჯს, იმიტომ რომ რა ქნას, აი დაბნეულია, მიზანი აქვს ადამიანს, რომ თქვენთან ერთად უნდა ყოფნა, მაგრამ ჯერ ვერ დგამს ამისკენ ნაბიჯს და ბევრი რაღაცა არის,
რაც მისთვის კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის, გაურკვეველია თვითონ, აი იმას გიმალავთ, რომ არ იცი ზოგადად ამ თქვენს ურთიერთობას ზუსტად როგორი პერსპექტივა აქვს, თვითონაც არ იცის და აი ამას გიმალავთ. ამას გიმალავთ და იმიტომ არ იცის, რომ თქვენგანაც ზუსტად არ არის, თქვენში არ არის დარწმუნებული საქმეზე რომ მიდგეს, თქვენ მას აირჩევთ თუ არა. აი ესეთი პასუხია უმეტესობისთვის. თქვენში არ არის დარწმუნებული. ერთი ვარიანტი ეს შეიძლება ის იყოს, რომ თქვენ წარსული ურთიერთობა გქონდა და ეს თქვენ თვითონ ესე ვთქვათ, ჩაშალეთ წარსული სხვასთან ურთიერთობა და ეხლა ეს ადამიანი ფიქრობს, რომ ვაიდა, დაუშვათ მე მივყვანე ბოლომდე ეს ურთიერთობა. თქვენ კიდე არ გაიქცეთ უცებ, ხო, რაღაც თავშია არ მოგივიდეთ ეგეთი აზრები და ადგეთ დატოვოთ ეს ადამიანი და გაიქცეთ, აი ამის ეშინია. თქვენში დარწმუნებული არ არის ეგ ადამიანი. მე იმას არ ვამბობ, რომ თქვენ ასეთი ხართ, არა, ეს თავისი ენერგიებია ასეთი, თავისი ფიქრები არის ასეთი. და კიდე ის ვარიანტია, რომ აი ზოგადად ამ მომავალს, ამ ურთიერთობას რა მომავალი აქვს, ხო? ცოტა გაურკვეველია, ბურუსშია მისთვის ეს. არა და გნატრობთ ადამიანი და თქვენზე ოცნებობს და ზოგადად წარმოუდგენია თქვენთან ერთად ყოფნა, მას წარმოუდგენია და თქვენზე არის შეყვარებული, ფიქრობს, რომ თქვენს გიყვართ ის, იგივენაირად პასუხობთ, შეყვარებულები ხართ. თუ დაუშვათ ჯერ შეყვარებულები არ ახართ, თქვენ ჩაფიქრებული ადამიანი ფიქრობს, რომ ჩვენ მაინც ვართ შეყვარებულები, უბრალოდ რაღაცა დრო მჭირდება იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა შემდეგ ეტაპზე გადავიდეს, ხო, რაღაცა სტატუსი შეიძინოს. ეს ადამიანი ამას ფიქრობს და ხო, ფიქრობს, რომ თქვენც ის გიყვართ, იგივე ემოციით პასუხობთ. და თანით როგორი ფეთქებადი ადამიანია ეგ, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ, ცოტა აი უცებ თავში რაღაცა არ მოეწონა, ხო არა აქვს მნიშვნელობა, რაღაცა არ მოეწონა და უცებ ისეთი ქცევები აქვს, თქვენ ამბობთ ხოლმე, რომ რა არის, აი საიდან რა მოაფიქრეთ და რატო ესეთი სიფიცხე საიდან და ასევე ისიც თქვენზე ეგრე ფიქრობს. იმდენად თქვენ ემოციური ხართ მისთვის, რომ ცოტა არასტაბილური ხართ მისთვისაც. ორივე ერთმანეთზე ფიქრობთ, რომ ხართ არასტაბილური პარტნიორი სამომავლოდ და ჰაერში გამოკიდებულები ვითხრათ, აი არის ეხლა ამ ადამიანს თქვენც ესე ფიქრობთ ეხლა, თქვენც, რომ დავუშვათ და ეს ადამიანი ავირჩიე. ხასიეთი, მე აი ხასიეთს სად რა პასუხი უნდა, ვის რა პასუხი უნდა მოვთხოვო, იმიტომ რომ ხასიეთს ვერ ეყრდნობით ამ ადამიანს, ასევე ისიც ესე ფიქრობს თქვენზე. დავუშვათ აგირჩიათ თქვენ, ესე ფიქრობს, ავირჩიე, ერთად ვართ. მე არ ვიცი ხა კიდე რაღაც თავში არ დაარტყას, ხო, ესე ვთქვათ, სიტყვაზე და კიდე რაღაცა არ მოიფიქროს და აუცებ არ წავიდეს. თქვენ შორის აი ესეთი გაორება არის რა. თქვენ რაღაცა ეჭვებში ხართ და ორივე ერთმანეთს ხედავთ ფეთქებადი ადამიანის პიროვნებას ხედავთ. აი ამას გიმალავთ ეგ ადამიანი. ამას გიმალავთ. კიდე რას გიმალავთ რა, მოდი შევეკითხოთ, ძალიან საინტერესოდ ჩაგვიშალა. ეჭვიანობს ეგ ადამიანი, რაღაცა შეიძლება წარსული ურთიერთობები მაინც გქონდათ რა და იმაზეც ეჭვიანობს, არა მარტო იმაზე, ჯერ ეგერთი იმას არ გეუბნევათ, რომ არ გადავდგა მე სწრაფად ნაბიჯს. კი, სტაბილური პიროვნება არის, თქვენთან მოიაზრებს, რომ სამომავლოდ აი ესე ფიქრობს, რომ თქვენ მისი ხართ. აი იმასაც არ გეუბნევათ, რომ თქვენ მაინც რაღაცა მისი ადამიანი ხართ, მაგრამ 1000 ჯერ გავზომავ, ის ფიქრობს და ერთხელ გავჭრი. აი ძალიან გვიან გადავდგამ ნაბიჯს, რომ იტყვიან ყველანაირად კარგად შეამოწმებს ნიადაგს იმისათვის, რომ ფრთხილად გაიაროს და ნაბიჯები გადადგას და არ გეუბნევათ იმას, რომ რაღაცა ეჭვიანობს კი თქვენს მიმართ, მაგასაც არ გეუბნევათ და თქვენდამი აქვს ის ფიზიკური ლტოლვა, სურვილი თქვენდამი და აი ამ ხრივ უნდა რომ მოგხიბლოთ, იცით? აი უცებ დავუშვათ შემოვიდეს თქვენთან ან
არ ვიცი, სად გხედავთ ხო, შეიძლება მხოლოდ სოციალური ქსელით გაქვთ მიმოწერა, ან ხვდებით ერთმანეთს, ან სამსახურეობრივი რომანია, ხო, დავუშვათ, აი, უცებ გნახოთ ადამიანმა, შემოვიდეს რაღაცა მუცელში პეპლებიო, ხო, რომ მიტყვიან, რაღაც ისეთი რაღაცა გითხრას, რომ ცოტა აგაფორი აქვს და მე წავა. მოვაკიდე რაღაცას, ესე კარგს გეტყვის, ან შეიძლება ისეთი რაღაცა გითხრას, რომ ცოტა გაწვალოს, ცოტა გაგაბრაზოს, რომ აი რაღაცა მაგით მაინც მოგწუდეს, მაგით მაინც მოგეფეროთ. ეგეთი ისინი აქვს, ხო, რაღაცა ხასიათით და მე ისევ წავა. აი ესეთი წადიმოდი ფლირტაობის ვარიანტი გაქვთ და ამ ადამიანს რომ იტყვიან ასე მაინც იოხებს გულს რა მოკლედ იმიტომ რომ მას ძალიან აკლი ხართ, ძალიან უნდა ყოველდღიურად უნდა რომ შეგეხოთ ამ ადამიანს და რაღაცნაირად ემოცია მიიღოს თქვენგან და ეს ყველაფერი რო არ აქვს, აღარ იცის ხოლმე რა ქნას და რას მიედმოედოს. დაიტანჯა ცოტა, დაიტანჯა. და ასევე რაც არ გეუბნებათ თქვენ, ну, გარდა იმისა, რომ თქვენ ძალიან მიმზიდველი ხართ მის მიმართ, მაინც ფიქრობს, რომ იცი რა არის, კი, ეს ყველაფერი კაია, მაინც იმას ამბობს, რომ თქვენთან საბოლოოდ კი მოვა, მაგრამ ძალიან დიდი ხნის მერე, მაგრამ თავის თავს არ გადააბიჯებს. აი ესეთი ენერგია, თავის პრინციპებს ბოლომდე დაიცავს. თავის რეფორმებს, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში გაატარებს და თქვენ არ გადაგახტუნებთ რა მის თავზე. ესეთი და ხო, ამასაც არ გეუბნებთ. ეს კარგი ახლა ადამიანი, ხა მე ვფიქრობ, ხო, ოჯახშიც და საერთოდ წყვილში არ აქვს მნიშვნელობა, ხო? როდესაც ქალი წინ არის კაცზე, მე მაგალითად არ მომწონს. აი, რაში მჭირდება ეგეთი მამაკაცი, რომ მე წავიყვან პარადს. რა სისულელეა, ხო? ეს იერარქია ოჯახში, როდესაც არსებობს, პატივისცემა როცა არსებობს და რაღაცა, მე ძალიან მომწონს ახლა სხვისი აზრი, სხვა მის შეინახოს, მაგრამ ჩემი აზრი ასეთია და ეგეთი ადამიანია, იცი? დალაგებული აქვს ცხოვრებაში ასე თუ ისე ყველაფერი ძალიან კანონზომიერად ესმის და ცოტა ეტყობა თქვენ ისა ხართ, ემოციური ხართ მართლა და არასტაბილური და ამიტომ არის ახლა თავდაცვითი პოზიცია უჭირავს ადამიანს, რომ იცი რა, ყველაფერი კაია, ოკეია, მაგრამ მე ჩემს პრინციპებს არ გადავახტუნებ ამ გოგოსო თუ ამ ბიჭსო გააჩნია ვინ ჩაიფიქრეთ, ხო? მე ჩემი სიმართლე მაქვს და თავს დაიცავს. აი მას არ გეუბნებათ. აი ეს იყო ჩემო კარგებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მე მისმენთ. გამიხარდება თუ დამიკომენტარებთ, რეზონირდა თუ არა და ზოგადად რაც გინდათ ის დამიწერეთ, ძალიან გამახარებ და პირადი კონსულტაციისთვის ამ ვიდეოს აღწერაში დავდებ ჩემს ნომერს და ახლა კი დაგემშვიდობებით დროებით.